მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. როგორც ხედავთ, თქვენს წინ ეკრანზე არის ორი დასტა. დღეს გაიშლება სწორედ ეს ორი დასტა. ერთი კლასიკური რაიდერის და მეორე ოჟო ძენტარო. ორივე დასტა ძალიან მომწონს. და ვინც ჩემს ვიდეოებს უყურებთ, ძირითადად აი ამ ორ დასტას ვშლიხოლმე და ამ ორი დასტიდან გაწვდით ინფორმაციას. დღეს მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია შვიდი დღის პროგნოზი, ანუ როგორი იქნება შვიდი დღე, მომდევნო შვიდი დღე თქვენ ცხოვრებაში. დავსვამ რამდენიმე შეკითხვას. ეს შეკითხვები იქნება: როგორ ხედავს დაწყებულ ურთიერთობას ტარო? ანუ ახლად დაწყებულ ურთიერთობაზე გვაქვს საუბარი, ხო? როგორ ხედავს დაწყებულ ურთიერთობას ტარო? მეორე შეკითხვა: მისი დაინტერესება, ანუ მისი მხრიდან როგორია დაინტერესება, ფიქრები თქვენზე, რას ფიქრობს, ხო? რა ინტერესი ამოძრავებს თქვენს მიმართ? მესამე შეკითხვა: თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ ხედავთ ტარო ამ ურთიერთობაში თქვენ? მეოთხე: შვიდი დღის მერე ტაროს მიერ დანახული აი ეს ურთიერთობა. საინტერესოა, ხო? აი გაივლის ეს შვიდი დღე და შვიდი დღის მერე როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას. და ბოლოს: რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობასთან მიმართებაში? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ტარო დაწყებულ ურთიერთობას? ხო, მართლა დამავიწყდა მეთქვა. ეს ჩანაწერი, ეს ვიდეო იქნება ლატარიული პრინციპით, ასე ვთქვათ, აქ არ იქნება ვარიანტები. ჩაიწერება ერთადერთ ვარიანტად და ვისაც შეხვდება აი ეს ვარიანტი, ნუ ლატარიის პრინციპით, მისი იქნება. მასე რეზონირდება სავარაუდოდ. კარგით, დავიწყეთ. როგორ ხედავს დაწყებულ ურთიერთობას ტარო? შვიდი დღის პროგნოზი. როგორ ხედავს დაწყებულ ურთიერთობას ტარო? აბა ვნახოთ. თქვენ ცხოვრებაში რაღაცა დიდი გარდატეხის პერიოდია. განიცდით დიდ აღმაფრენას. დაფრთხილად იყავით ჩემო კარგო, რამე შეცდომა არ დაუშვათ, ისეთი შეცდომა, რომ შემდეგ აი ძალიან ინანოთ. არ დაუშვათ ისეთი შეცდომა. რაც შეეხება მისი მხრიდან, ვინ არის ის, რა პიროვნება? ეს პიროვნება არის ჩვეულებრივი დღევანდელი დღით, რომ ცხოვრობს ადამიანი, რომელიც არ იყურება მომავალში, ისღებულობს ყველაფერს, რასაც ცხოვრებას თავაზობს და არ უფიქრდება, მისთვის არ არსებობს მორალი, ასე ვთქვათ. და გარდა ამისა, ის ახდენს შედარებებს, მას უყვარს შედარებების გაკეთება, აი მაგალითად წინა შეყვარებული ასეთი ყავდა და თქვენ ასეთი ხართ და აი მოკლედ რაღაც აი ეს სპორტული ჯინი ამოძრავებს მას ურთიერთობაში. გესმით? აი ქალების ცვლა დაუშვათ, აი ასე. ასეთი რაღაცა. მას უყვარს აი ესეთი თავისუფალი ცხოვრება შეზღუდვების გარეშე. და რაც შეგეხებათ თქვენ გაფრთხილებთ ტაროს კარტი, რომ იყოთ ძალიან ფრთხილად აი ამ პიროვნებასთან. ნუ მიენდობით ბოლომდე, რომ შემდეგ აუტკივარი თავი არ აქტკივდეთ. ხომ გესმით? აი ამისი თქმა მინდა.
მეორე შეკითხვა დაინტერესება მისი მხრიდან. აბა ვნახოთ, როგორია მისი მხრიდან დაინტერესება თქვენით. დაინტერესება მისი მხრიდან, აბა ვნახოთ. მისი ინტერესი თქვენს მიმართ, ვნახოთ აბა. მისი ინტერესი თქვენს მიმართ, მისი ფიქრები, მისი ინტერესი. აი, კიდევ და კიდევ ამოვიდა მისი ინტერესი. არასუფთა აზრები, უსუფთავო აზრები, უბრალოდ უსუფთავო. როგორ გითხრათ, აი, სული, დამოკიდებულება მისი, ხო? შეიძლება წამალზე დამოკიდებულიც იყოს ეს ადამიანი, შეიძლება ალკოჰოლზე იყოს დამოკიდებული. ყოველ შემთხვევაში მისი აზროვნება, მისი გონება, ხო, არის დაბინდული. ანუ არ არის სწორად მოაზროვნე ადამიანი. მისთვის, როგორც გითხარით, მორალი არაფერს არ წარმოადგენს და კიდევ და კიდევ გაფრთხილება. არ შეგიქმნათ ისეთი სიტუაცია, რომელი სიტუაციიდანაც გამოსვლა უბრალოდ ძალიან ძნელი იქნება თქვენთვის და ჩავარდებით საგონებელში, რომ როგორ მოიქცეთ. და თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ურთიერთობა შეიძლება აი დიდი მოთმინებით, აი რო იყვიან, აი იმიტომ გაფრთხილებთ, ამ არენდოთ ამ მამაკაცს დიდი მოდომებით, აი როგორც ჩასაფრებული ნადავლზე რომ იქნება ჩასაფრებული და უშოთ აი ცხოველი, ხო? დაცებელი ცხოველი. დიდი მოთმინებით ხომ ელოდებიან ნადავლს, როდის გამოძრება, როდის გამოჩნდება, ხო? და დაიჭერს, ხო? აი ასეთი დიდი მოთმინებით აი ესეთი ხასიათი გააჩნია ამ ადამიანს და შეიძლება ითქვას, თქვენ ხართ მისთვის ნადავლი. აი ეს არის მისი ინტერესი, გესმით? თქვენს მიმართ. და მოდით ვნახოთ, აბა ეს ინტერესი არის მატერიალური ინტერესი თუ ფიზიკური? აბა ვნახოთ. მატერიალური თუ ფიზიკური? მატერიალური მხარეც აინტერესებს, კი ბატონო, რატომაც არა, მაგრამ აბა ფიზიკური ვნახოთ. ფიზიკური, რა თქმა უნდა. ფიზიკური ინტერესი. მინდა გაჩვენოთ აი ეს არკანი. აი ეს არკანი არის რა ინფორმაციის მატარებელი, თქვენ შეგიძლიათ დაგუგლოთ და ნახოთ, ეს არის მიტაცება. ენერგიის მიტაცება. კიდევ გეუბნებით, რომ ეს არის მტაცებელი ადამიანი, რომელიც დიდი მოთმინებით ცდილობს, რომ აი ის მიიღოს თქვენგან რაც სურს. რაც შეეხება მატერიალურ ინტერესს, აქ ნაკლებია მატერიალური ინტერესი. ის ცდილობს რაღაცა პატარა საჩუქრებით, რაღაცა მამებელი სიტყვებით, თქვენი გული მოილბოს, თქვენი გული მოალბოს უბრალოდ და აი როიტყვენ ნდობა მოიპოვოს თქვენში. შემდეგ თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ ხედავთ ტარო ამ ურთიერთობაში თქვენ? აბა ნახოთ. როგორ ხედავთ ტარო თქვენ ამ ურთიერთობაში? როგორ ხედავთ ტარო თქვენ ამ ურთიერთობაში? აბა ნახოთ.
ამ ეტაპზე როგორ ხედავთ, აი ამ 7 დღის განმავლობაში როგორ ხედავთ? შვიდი დღის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ თქვენზე ბედნიერი ქალი არ არსებობს, არ დადის დედამიწის ზურგზე, ისე ბედნიერად გრძნობთ თავს, რომ აი რო თქვენ მე-7 ცალზე ხართ ბედნიერებისგან და თქვენ გონიათ და დარწმუნებული ხართ, რომ აი ასე გაგრძელდება. მოდით ახლა ვნახოთ ჩვენ აქვე დავსვავ შეკითხვას. მისი თვალთმაქცობა, მის თვალთმაქცობას როგორ ხედავს თავს? აბა ვნახოთ, დავსვათ. თვალთმაქცი თქვენი პარტნიორი. დაუშვათ, აი ესე მე არ ვიცი ხა ის თვალთმაქცია თუ რა არის. ყოველ შემთხვევაში აი აქედან ამოვიდა, აი ამ პირველი დასტიდან მისი აი ესეთი ბუნება. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ოშო ძენტარო მის ამ თვალთმაქცურ ბუნებას, ამ თვალთმაქცურ ხასიათს. აბა ვნახოთ. ჩვენ ვშლით ტაროს იმის გამო, რომ თქვენ მოგაწოდოთ გამაფრთხილებელი ინფორმაცია და როცა ადამიანი არის გაფრთხილებული, ის უკვე არის შეიარაღებული, ხომ გესმით? და ტაროს ინფორმაცია ამ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თქვენ გაამახვილოთ ყურადღება აი ამ წყალქვეშა დინებებზე, რომელსაც თქვენ ვერ ამჩნევთ, მაგრამ არსებობს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ცენტარო მის თვალთმაქცურ ბუნებას. აბა ვნახოთ. აი ჩემო კარგო, ეს პიროვნება არის დამანგრეველი. როიწყენ აი ენერგეტიკულ დონეზე. ენერგეტიკულ დონეზე დიდ უსიამოვნებას შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში, დიდ უსიამოვნებას. ხო, შემდეგ ესე იგი 7 დღის მერე როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? მოდით აბა ვნახოთ. 7 დღის მერე. ესე იგი ჩვენ ხო გავშალეთ 7 დღეზე, ხო? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო 7 დღის მერე აი ამ ურთიერთობას. ვნახოთ აბა. ну პრინციპში ეს დამანგრეველი ენერგიები ამ 7 დღეში ასე სწრაფად არ მოხდება. ვნახოთ აბა, ესე იგი 7 დღის მერე როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას, ანუ პერსპექტივა. პერსპექტივას გულისხმობ. 7 დღის მერე ამ ურთიერთობას როგორ ხედავს ტარო? თქვენი მხრიდან. თქვენი მხრიდან არის მწუხარების კარტი ამოვიდა, ჩემო კარგო, ეს ამავე დროს ახალი ხედვა, ახალ რაღაცას დაგანახებთ ცხოვრებაში. ეს არ იქნება სასიამოვნო მაგალითი თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში, ჩემო კარგო, მაგრამ აუცილებელი მაგალითი იმისათვის, რომ თქვენ ისწავლოთ რაღაც. გესმით? აუცილებელი მაგალითი და იცით რა არის? არ არის ახლა აუცილებელი, რომ მართლაც ბოლომდე ენდოთ ამ პიროვნებას ახლა. გაფრთხილება უკვე მიღებული გექნება ტაროდან, ხო? შეიძლება ასეთი რამე მოხდეს. მე გულისხმობ, რაც ვისაუბრი აქამდე, რომ ამ პიროვნებას ჩანაფიქრი აქვს, რომ მიიღოს რაღაცა მაქსიმალური, რაღაც ინტერესი აქვს თქვენი, თქვენგან რაღაც ფიზიკურ დონეზე, ხო? მაგრამ ეს ჩანაფიქრი მისი არ არის სერიოზული, ანუ არის დროებითი, არის წუთიერი, სავარაუდოდ არის რაღაცა ფიზიკურ ტოლვაზე საუბარი. კი ბატონო, კონდეს ტოლვა, მაგრამ არ უნდა კონდეს ამას ქალბატონის გამოყენების სახე. ხო გესმით? იყოს ტოლვა მამაკაცის მხრიდან, უნდა იყოს აბა რა, მაგრამ გამოყენებას არ უნდა კონდეს ადგილი. ამიტომ ჩემო კარგო, იყავით ფრთხილად, რომ არ გამოაყენებინოთ თავი ვიღაცას, ხო? ერთი წამით სანთელს ავანთებ. რატომ უნდა გეტკინოთ გული და უშოთ რა? იფიქრეთ იმის თანაპიროვნებაზე, რომელიც სერიოზულად იფიქრებს თქვენზე. და რა დროებით?
ეს ხო, აი თქვენი მწუხარება ჩანს აქ კიდევ გეუნებით. და თქვენი აბა ვნახოთ ახლა როგორ ხედავთ მეორე დასტა. თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ ხედავთ უკვე მომავალში? აბა როგორ ხედავთ თქვენ მეორე დასტა ამ ურთიერთობაში თქვენ უკვე მომავალში? გაივლის ეს 7 დღე და მერე როგორ ხედავთ აბა? ისე იგი რომ განვითარდება ეს ურთიერთობა, მე როგორ ხედავთ და რო ნახოთ აბა. აი ჩემო კარგო, გამოჩნდა აგერ ადამიანი, რომელიც თვალთმაქცობს თქვენთან, ერთს გეუბნებათ, მაგრამ მეორეს აკეთებს. იგივე ადამიანი, რომელიც არის ზურგშექცეული და რომელიც გადის თქვენი ცხოვრებიდან. აი ხო ხედავთ. კიდევ კარგი რომ თქვენს თვალწინ ვშლი ტაროს კარტს და ესე სპეციალურად არაფერს არ ვიღებ და არაფერს არ ვაწყობ და არც ვიგონებ სიუჟეტებს. და ბოლოს შეკითხვა, რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობასთან მიმართებაში? შეგახსენებთ, რომ ტარო იშლება ერთადერთ ვარიანტად და ეს იქნება ლატარიული პრინციპით, რამდენადაც ტარო მუშაობს საერთოდ ძირითადად ლატარიული პრინციპით. ვისაც შეხვდება ეს ვიდეო, სავარაუდოდ მასზე ახდება, მასზე ასრულდება და ამიტომ ფრთხილად იყავით. ფრთხილად იყავით, ვინც ნახავს ამ ვიდეოს, ეს იმას ნიშნავს, რომ მისთვის არის განკუთვნილი ეს ინფორმაცია და ჩათვალეთ ეს ინფორმაცია თქვენს გამაფრთხილებლად. თქვენ იქნებით უკვე გაფრთხილებული და ეს ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული აღნიშნულ ურთიერთობასთან მიმართებაში. ბოლოს შეკითხვა არის ასეთი: რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით? ნახოთ აბა. აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ამოვიდა ასეთი არკანი. ეს არის გარდამტეხი პერიოდი თქვენს ცხოვრებაში. გარდამტეხი და ამაზე ღირს დაფიქრება, ჩემო კარგო, რაღაცა მტკივნეული რჩება წარსულში და რაღაცა ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში. გაწონასწორება ხდება, აი ეს მოვლენა, რაც მოხდება თქვენ ცხოვრებაში, ხო? აი დიდ სიბრძნეს შეგძენთ. დიდ სიბრძნეს, სამყაროსთან დაახლოვდებით, გადაფასებას მოახდენთ თქვენ ცხოვრებაში და დაფიქრდებით ბევრ რამეზე, თუ აი რა მოხდა ეს თქვენს თავს, რა მოხდა. შეიძლებოდა რომ არ მომხდარიყო, მაგრამ რაღან მოხდა, ესე იგი ეს თქვენთვის იყო საჭირო და მიიღეთ ეს ამბავი როგორც გაკვეთილი, ცხოვრებისეული გაკვეთილი და არ გეტკინოთ გული უბრალოდ. გესმით? ეს იმ შემთხვევაში, თუ ბოლომდე ჩაიძირებით ამ ურთიერთობაში, გესმით? მაგრამ თუ გაითვალისწინებთ ტაროს ამ ინფორმაციას, თქვენ არ მისცემთ საშუალებას, რომ განვითარდეს ეს ურთიერთობა, ხო გესმით? აი ამიტომ არის კარგი ტაროს გაშლა და ტაროდან მიღებული ინფორმაცია. ეს არის უკვე გაფრთხილება და თქვენ უკვე ფრთხილად უნდა იყოთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: 7 დღის პროგნოზი. აქ ჩვენ ვისაუბრეთ, თუ როგორ ხედავს დაწყებულ ურთიერთობას ტარო. მე მგონი საინტერესო გამოვიდა, ნამდვილად მეც დამაინტერესდა ეს ამბავი. ხო, მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჩემო კარგებო, ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხდით აი ესეთი ტარო საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ მოწონებაც. ვიდეოს ქვემოთ არის მოწონების ღილაკი მადლიერების გამოხატვის მიზნით. გამოხატეთ მადლიერება ასეთნაირად: მოიწონეთ, მეტი არაფერი. ეს დაეხმარება ჩვენს არხს უფრო პოპულარობაში და აგრეთვე მადლიერება აუცილებელია ტაროს მიმართ.
ხო, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და აქვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც პერსონალურად უნდა დაროს გაშლა, თუმცა ეს ინფორმაცია ვიდეოს ქვემოთაც არის, ყველაფერი მითითებული WhatsApp-ით და Viber-ით რომ ხდება ეს ონლაინში პერსონალურად დაროს გაშლა, სადაც ვიქნებით მარტო მე და თქვენ. თქვენ დასვათ შეკითხვებს და რო გიპასუხებთ. ასეთნაირად დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.